Gana ყოველთვის ფასდება მასშვალთა ღვაწლი. Სამწუხაროდ ასე ითმის ჩვენი ქალაქის ჰუმანისტ მხატვრებზე, რომლებიც თითქმის ორი წლის განმავლობაში სამთარ ზაფხულ იდგნენ ქუჩაში მიუხედავად ყოველგვარი ამინდისა. Წელს უკვე მესამე სამთარია, როცა მხატვართა ასოციაცია ფიროსმანმა, რომლის ხელმძღვანელიც ედი კაკადარია გახლდათ, გადაწყვიტა გაუხმაურებლად გამოსათხოვარი გამოფენა მოეწყო ქალაქისათვის. დასმულ შეკითხვაზე, თუ რამ განაპირობა მათი ასეთი მძაფრი გადაწყვეტილების მიღება, განაცხადა. Ორი წელია სამთარ ზაფხულ გარეთ ქუჩაში ამ გამოფენას ვაწყობ ჩვენ. ფაქტიურად იმ შედეგამდე მეგვიყვანა ამან, რომ ხალხის ინტერესი დღედადღე განელდა, თავიდან იყო რა თქმა უნდა დაინტერესება. ჩვენ მონდომება არ დაგვიკლია, ხატავთ, მუშაობთ, რამდენადა შესაძლებელია, გამოგვაქვს ნამუშევრები, მაგრამ ცოტათი ხალხის ინტერესი დაიკარგა. გასაგებია ჩვენთვისაც, ჩვენ ზუგდიდლები ვართ, ეს გაჭირვება, ზუგჭირი ცხოვრება, ყველანაირი შევიწროება, ეს ჩვენთვისაც ისევეა, როგორც ყველა ზუგდიდელისთვის. მაგრამ ეს ჩვენის აზრით, ჩვენსაც დავაფიქსირეთ, რომ ჩვენის აზრით ეს იმდენად კეთილი და კარგი საქმე იყო ქალაქისთვის, რომ ეს არ უნდა შეწყვეტილიყო. ასოციაციაში თავიდან 27 წევრი იყო, როთა განმავლობაში რიგები შეთხელდა. მხატვრებს აოცებდათ ქალაქის ალოგიკურება. როცა საქმე მიდგა მათ გადანაცვლებაზე, ისინი ფაქტიურად ქუჩაში დარჩნენ. ერთი მხრივ ის დააკლდება, რომ ჩვენ დავაკლდებით ახალგაზრდა მხატვრები. იმით დავაკლდებით, რომ ჩვენ არ გვაქვს იმისი ძალა, იმისი გამოგვილია, რამდენი ხანი ამ ორგანიზმი თუ ორგანიზაციაში ვარ, ჩვენ ერთად შეკრებილები ვარ, რაღაც გვინდა და შეგვექნა, ამ ხალხისთვის გვენახებინა რაღაცა, რომ ჩვენ რაღაც შეგვიძლია. და ეს შეიძლება უკვე თითქოსა გამოიფიტა ხალხის გონიერები და ყველა გადიან, მოდიან, მიდიან და არაფერს არ კითხულობენ, არაფერს არ არიან დაინტერესებულნი. ჩვენ არავინ არ გვაინტერესებს. ხომ შეიძლებოდა ვინმე შეეწუხებინათ, მაგრამ ქალაქში არავინ გამოჩნდა, რომელიც გულითა თანაგრძნობას და თანადგომას გამოხატავდა. ვინც ქალაქში აწუხებდა და ერთ პატარა ოთახს გამოუნახავდა ცენტრში, სადაც განთავსება შეძლებდნენ, სადაც მეხორწილეებსაც შეეძლებოდათ შემოეხედათ და ფიროსმანისა და ქალაქის სახელით პატარა საჩუქარიც მიიღოთ. დიდი ფიროსმანისა არ იყოს, სადაც დაიდგავდნენ მადუღარას და ისაუბრებდნენ ხელოვნებაზე. შემოსვლა ყველას შეეძლებოდა, ვისაც კი სურვილი მოეძალებოდა. იქნებ ჯერ კიდევ არ არის გვიანი. იქნებ ვინმე მკულთან მიიტანოს ხელოვანისთვის ამბენად მძიმე იქნება, გადადოს ფუნჯი და ამით მოუკვდეს საკუთარ თავს, საკუთარ ქალაქს. ჩვენთვის გამოყოფილი რო იყოს ოთახი, ახლა ზუგდიდლებმა იციან, რომ ქალაქს აქვს გალერეა რაღაცა, მაგრამ ჩვენ ახალგაზრდა მხატვრები ცალკე ვიყავით შეკრებილი, მუშაობთ ჩვენ თავზეც. ცდილობდით, რომ გაგვეკეთებინა ლამაზი კუთხე ქალაქისთვის და თუ მთავრობა მონახავდა შესაძლებლობას, რომ რაღაცა ოთახი ან რამე სათავსო ლამაზი ქალაქის ცენტრში თუ მოხერხდებოდა, ჩვენს აცსაც გეტყვით, რომ აი მხატვრები ერთად მოვილაპარაკეთ ბიჭებმა და შესაძლებლობა გვაქვს იმისა, რომ ადგილობრივი ჩვენი რეგიონის მხატვრები საუკეთესო ნამუშევრები გამოვფინოთ იქ და მერე ეს გადავცეთ ქალაქს საჩუქრად. აქ არ იქნება არავითარი პირადული ინტერესი, ეს იქნება ქალაქისთვის გაკეთებული და ჩვენი მომავალი თაობისთვის. არადა ისინი ხომ ამ ბოლო დროს ქალაქის საკრებულოსა და გამგეობის წინ იყვნენ განთავსებული აბსოლუტურად მოუხერხებელ პირობებში. ნუ თუ შეიძლება შეხედო და გულთან ახლოს არ მოვიდეს პატარა ოაზისის ხილვით გამოწეული ტყბობა. რაოდენსაა მაყვა, რომ ჯერ კიდევ შერჩენიათ სტიმული მუშაობისა მიუხედავად პირობების უქონლობისა. გავა დრო და ხელოვნების ნაწარმოები თუ იქნება ჩვენი დროის ამსახველი, ჭეშმარიტი ამსახველი. სტიმულს ის მიკარგავს, რომ როცა ვხედავ უმწეო ბავშვებს, როცა არა აქვს მინიმუმიც ცხოვრებისეული, ეს ჩემთვის არის სასოწარკვეთის პირველი, ის არის ბიზგი. დახმარებას მე მოველი ისევ და ისევ ჩვენ ერისგან, ჩვენი ერისგან მოველი დახმარებას რანაირი. გონს უნდა მოეგოს, უნდა მიხდეს, ვის ხელშია. მე ის ხალხი ეხლა რო საქართველო წარამარა, რო რაღაც გეზებს რო აძლევს ლენინივით, ანაქე დაუქნევს ხელს ხან იქე, ის ხალხი პირადადაც მინახია ახლოდანაც, მაგრამ ნიჭის არაფერი არ აცხია. მე ამას გეუნები, როგორც ჩვეულებრივი პატიოსანი ადამიანი. გონს მოვა მე და დარწმუნებული ვარ, უბრალოდ აი ეს თაობა რო წამოიძლება, ის არაპატიებს არავის არაფერს. ისინი არავისაგან არაფერს მოერიან, არც ითხოვენ, იციან რომ არც მიიღებენ. მაგრამ ვინ იცის, იქნებ ჯერ კიდევ მართლა არ იყოს გვიანი.
რაც თანაქალაქელებს ვერ შეუფასებიათ, ამ დიდ ნიჭებს თურმე მაინც ყოლია თავისი ერთგული გულშემატკივარი. ნამდვილად ძალიან გულსადკენია ასეთ რაღაცას ბოლო დღე ეთქვეს დღევანდელ დღეს. პირიქით, გულსადკენი ისიც არის, ესენი ქუჩაში რომ იყვნენ დღემდე, მე ამასაც გული მტკივოდა, მაგრამ ასეთ რო ისე, მაინც არსებობდნენ და მაინც რაღაცა ხდებოდა, ხო? მაგრამ აი ასეთ ნამუშევრებისთვის, ბოლო დღე რაღაცას ერთქვას, მე ძალიან გული მეტკინა ეხლა ხო? ასეთი შეკითხვა დამეში. აი როგორც ასეთი შენაძენი მაქვს უამრავი სურათები, რომელსაც ჩემი ოჯახისათვის ძალიან რელიქვიად მივიჩნევა, აი მაგალითად. რამოდენიმე დღეს რომ გავიდეს, წელს გავიდეს, მე შეიძლება ახაც ჩამოვიდე, მაგრამ აქედან წაღებული სურათები ჩემთვის ძალიან სასიამოვნო, სიამოვნებას მომგვლის ნამდვილად. ქალაქში არსებულ სამხატვრო გალერეას არ ყავს დამთვალიერებლები თითო ორელას გარდა. ფიროსმანის მხატვრებიც არ იქნებიან. დათო ვინმე დიდი ხელოვანი დაიბადება, ის თავის ძალას ალბათ როგორც მოსალოდნელია საზღვარგარეთ, ან რუსეთში, ან სადმე მოსინჯავს და მოიპოვებს დიდებას. ჩვენ კი იზღად აღჩენია ვიმედოვნებდეთ, ჰიუგოს სიტყვებისა არ იყოს: იწამე ყრმაო, დღეს თუ არა ხვალ ხომ იქნება, ან ზეგ, შენ ოღონდ წისხლის რწმენანი ჩაგიქრება, რამე თუ არ არსებობენ პატარა ხალხები.